მაინტერესებს თუ დაათვალიერეთ და რა ნახეთ იქ. მობილური ტელეფონის ჯერ ერთი მობილური ტელეფონის დათვალიერება, ქალბატონო, ასე სწრაფად ვერ მოხდება, იმიტომ რომ დასანიშნია ექსპერტიზა. თუ გაინტერესებთ პროცედურულად შეიძლება ეგ მობილური ტელეფონი საერთოდ ვერ გაიხსნას. მოგეხსენებათ, iPhone-ებს აქვთ ეგ ფუნქცია. ყოველ შემთხვევაში, როგორც შესაძლო მივტკიცება, ეს ტელეფონი მნიშვნელოვანი იყო. შესაძლოა თქვენ რას ამბობთ, რომ კოდი არ გითხრათ ბატონმა ლევანმა და ვერ ხსნით მობილურ ტელეფონს? ანუ ეს არის სახელმწიფო ექსპერტიზა უნდა დაინიშნოს. ხო და ანუ თქვენ ამბობთ, რომ შესაძლებელია ვერ გაიხსნათ და ანუ ოპერატიული ინფორმაციის თანახმად არის დაკავებული ეს ადამიანი, რომლის მობილურ ტელეფონსაც ვერ ხსნით? შესაძლოა გაიხსნას, შესაძლოა ვერ გაიხსნას. მე არც კიდასტურებთ, ვერც გამოვრიცხავ. არსებობს ხანდახან შემთხვევა, როდესაც ტელეფონის გახსნა ანუ ჯერ გახსნილი არ არის და არ იცით რა არის ამ მობილურში. თუმცა ამ მობილურის ამოღება აუცილებელი წინაპირობა იყო საგამოძიებო მოქმედებების დროს. გახსნილი რომ იყოს დაცვის მხარეს ეცნობებოდა ამის შესახებ, მტკიცებულებებიც გადაეცემა.